ცხოვრობდნენ ქვეყნად მეფე და დედოფალი. შვილი არ ჰყავდათ და ძლიერ განიცდიდნენ. სად არ დადიოდნენ მოსალოცად, რა სამკურნალო წყლებში არ ბანაობდნენ, მაგრამ ამაოდ. Da ai, როდესაც იმედი სრულად გადაწურული ჰქონდათ, შეეძინათ ქალიშვილი. Ალბათ წარმოგიდგენიათ, რა დღეობას მოაწყობდნენ. Მეფის პატარა ასულთან ყველაფერია მოიწვიეს, რომლებიც კი ქვეყანაში მოიძებნებოდა. Საქმე იმაშია, რომ იმ ხანად ფერიებს ერთი კარგი ჩვეულება ჰქონდათ. Თავიანთ ნათლულებს სხვადასხვა ჯადოსნურ ნიჭებს ანათლავდნენ. ვინაიდან ფერია შვიდი აღმოჩნდა, მეფის ასულს მათგან არანაკლებ შვიდი სათნოება ან ღირსება უნდა მიეღო. ფერიებსა და სხვა საპატიო სტუმრებს მეფის სასახლეში სადღესასწაულოს უფრა გაუშალეს. ფერიებს სადილი საუცხოო ჭურჭლით მიართვეს და წინ თითო ოქროს ლანგარიც დაუდეს. ლანგრებზე საუკეთესოდ ნაკეთი ოქროს კოვზები, ჩანგლები და დანები ეწყო, რომლებიც ალმასებითა და ლალებით იყო მორთული. Da ai, როცა სტუმრები მაგიდას მიუსხდნენ, მოულოდნელად კარი გაიღო და დარბაზში მოხუცი ფერია შემოვიდა, რიგით მერვე, რომლის ნათლობაზე მოწვევაც დავიწყებოდათ. ცხადია, მოხუცი ფერია ძლიერ განაწყენდა. მეფე დედოფალს ასეთი საქციელი უზრდელობაში ჩაუთვალა. თეფში და ლანგარი გვერდზე გასწია და კბილებში რაღაც მუხარა გამოცრა. ბედად, მის გვერდზე მჯდომმა ახალგაზრდა ფერიამ გაიგონა მისი ჩადუდღუნება. შეშინდა, მეფის პატარა ასულს მოხუცმა არაფერი ავნოსო და როგორც კი სტუმრები წამოიშალნენ, მაშინვე საბავშვო ოთახს მიაშურა, საწოლის ქვეშ შეძვრა და დაიმალა. ახალგაზრდა ფერიამ იცოდა, რომ გამარჯვება მას რჩება, ვინც ბოლო სიტყვას ამბობს, ამიტომ სურდა ბოლო სურვილი თავად ეთქვა. სადილის შემდეგ ყველაზე საზეიმო წუთი დადგა. ფერიები საბავშვო ოთახში შევიდნენ და სათითაო დაანათლეს ნათლულს ნიჭები. უფროსმა ფერიამ უსურვა. ამ ქვეყნად ყველაზე ლამაზი ყოფილიყო. მეორემ თბილი დაკეთილი გულით დააჯილდობა. მესამემ თქვა, მისი ყოველი მოძრაობა აღტაცებას გამოიწვევსო. მეოთხე დაპირდა, მეფის ასულს არაჩვეულებრივი ცეკვა ეცოდინებაო. მეხუთემ ბულბულივით ტკბილად იმღერებსო. მეექვსემ დასძინა, ყველა საკრავზე ერთნაირად დაკვრა შეეძლებაო. ბოლოს ჯერი მოხუც ფერიაზე მიდგა. ბებურხანა ბავშვის საწოლთან დაიხარა და წაისისინა. მეფის ასული თითში თითის ტარსი ჩხვლეტს და მოკვდებაო. ბოროტი ჯადოქრის საჩუქარმა ყველა შეაშფოთა, ცრემლს ვერავინ იკავებდა. სწორედ ამ დროს სამალავიდან ახალგაზრდა ფერია გამოვიდა და ხმამაღლა თქვა: დამშვიდით, მეფევ და დედოფალო, თქვენი ქალიშვილი არ მოკვდება. მართალია მე ისეთი ძალა არა მაქვს, რომ ნათქვამი სრულად გავაქარწყლო, მაგრამ შემიძლია მისი ხვედრი შევამსუბუქო. პრინცესა თითის ტარს მართლაც იჩხვლეთ, მაგრამ არ მოკვდება. არმე დაიძინებს ღრმა ძილით და იძინებს ზუსტად 100 წელიწადი, სანამ შვენიერი უფლისწული არ გამოაღვიძებსო. ამ დაპირებამ მეფე დედოფალი ცოტათი დაამშვიდა. თუმცა მეფე მაინც შეეცადა ქალიშვილი ბოროტი ფერის ნაწინასწარმეტყველები უბედურებისგან დაეცვა. იმ დღიდან ხელმწიფის საგანგებო ბრძანებით ყველა მის ქვეშევრდომს აეკრძალა ძაფის რთვა და სახლში სართავისა და თითის ტარი შენახვა. ბრძანების დამრღვევებს სიკვდილით დასჯაელოდა. გავიდა 15-16 წელიწადი. ერთხელ მეფე დედოფალი ქალიშვილთან ერთად ერთ-ერთ რეზიდენციაში გაემგზავრა ქალაქ გარეთ. მეფის ასულმა ძველი ციხესიმაგრის დათვალიერება მოისურვა. მან ყველა ოთახი მოიარა და ბოლოს ციხესიმაგრის კოშკის უკანასკნელ ოთახს მიადგა. იქ ვიწრო სენაკში ერთი დედაფერი იჩნდა და მშვიდად ძაფს ართავდა. როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს, მას არასოდეს მენოდა მეფის ბრძანების შესახებ. რასაკეთებთ, დეიდა? კითხა მეფის ასულმა, რომელსაც სართავი ცხოვრებაში არ ენახა. ძაფს ვართავ შვილო, უპასუხა მოხუცმა, ისე რომ არც კი იცოდა თუ მეფის ასულს ელაპარაკებოდა. ოჰ, რა ლამაზია, წამოიძახა მეფის ასულმა. მომეცით რა, მეც ვსინჯავ, თქვენსავით კარგად თუ გამომივა. მეფის ასულმა თითის ტარს ხელი წაავლო და წესიერად არც მიკარებია, რომ ფერის წინასწარმეტყველება ასრულდა. თითის ტარი თითში იჩხვლიტა და ღრმა ძილს მიცემული ძირს დაეცა. შეშინებულმა მოხუცმა ყვირილი მორთო. ხალხმა მოირბინა, რა არ იღონეს, მეფის ასულს პირზე წყალი ასხურეს, ლოყებზე ხელი უტყაპუნეს, ყვრიმალების სურნელოვანი ძმრით დაუზილეს, მაგრამ არაფერმა უშველა. ეს ამბავი სასწრაფოდ ხელმწიფეს მოახსენეს.
მეფე კოშკში ავიდა, ქალიშვილს დახედა და მიხვდა, რომ ასრულდა ის სამწუხარო წინასწარმეტყველება, რომელსაც ასე უფრთხოდნენ. დამწუხრებულმა მეფემ ბრძანა. მეფის ასული სასახლის ყველაზე ლამაზ დარბაზში გადაეყვანა და ოქრომკერდით ნაქარ თეთრეულში ჩაეწმინათ. მეფის ასული ენით უთქმელად ლამაზი იყო. ლოყები ვარდისფრად უხვიოდა, ტუჩები კი ალუბლისფრად. Da თუმცა თვალები მაგრად დაეხუჭა, ჩანდა რომ სუნთქავდა. Ეს მართლა ძილი იყო და არა სიკვდილი. ხელმწიფემ ბრძანა, მეფის ასულს არავინ მიეკაროს, სანამ მისი გაღვიძების ჟამი არ დადგებაო. ამ დროს კეთილი ფერია, რომელმაც ნათლული სიკვდილს გადაარჩინა, მეფის სასახლიდან ძალიან შორს იყო, მაგრამ უბედურების შესახებ უმალ შეიტყო. ჩაიცვა ჯადოსნური ჩექმები და მაშინვე გზას გაუდგა. ერთი საათიც არ გასულა, რომ მისი ცეცხლოვანი ეტლი ხელმწიფის სასახლესთან იდგა. მეფემ ფერიას ხელი გაუწოდა და ეტლიდან ჩამოსვლაში მიეშველა. ფერიამ შეძლების და გვარად ანუკეშა მეფე დედოფალი. იგი ძალზე წინდა ხედული იყო და მაშინვე მიხვდა, რომ საბრალო მეფის ასული ძლიერ მოიწყენდა, როცა 100 წელის შემდეგ აიღვიძებდა და ვერცერთ ნაცნობ სახეს ვერ დაინახავდა. ასე რომ არ მომხდარიყო ფერიამ, აი რა მოიმოქმედა. თავისი ჯადოსნური ჯოხი სათითაოდ შეახო ყველას, ვინც სასახლეში იმყოფებოდა, გარდა მეფე დედოფლისა. იქ კი თავი მოიყარათ დიდებულებს, სეფექალებს, აღმზრდელებს, მზარეულებს, ჯარისკაცებს, კარისკაცებს, მსახურებსა და ლაქიებს. ფერია ჯოხით შეეხო სამეფო საჯინიბოში მოჭიხმინე ცხენებსა და მეჯინიბეებს, ესოში დაბმულ უზარმაზარ ქოფაკებს და ასევე მეფის მძინარე ასულის ფეხებთან მოკალათებულ ცუგას, სახელად ჰუფის. ფერის ჯადოსნური ჯოხის შეხებისას ყველას ღრმა ძილი ეუფლებოდა. მათ ზუსტად 100 წელი დაიძინეს და გაიღვიძებდნენ მხოლოდ მეფის ასულთან ერთად, რათა უწინდელივით მომსახურებოდნენ მას. და ყოველივე ეს თვალის დახამხამებაში მოხდა. ფერიებმა იციან თავიანთი საქმე, ჯოხის ერთი მოქნევა და ყველაფერი მზადა. შემდეგ მეფე დედოფალმა მძინარე შვილს აკოცა. გამოიმშვიდობდნენ და დარბაზიდან ჩუმად გავიდნენ. დედაქალაქში დაბრუნებულებმა ბრძანება გასცეს, მოჩადოებულ ციხესიმაგრეს არავინ მიეკაროსო. თუმცა ასეთი ბრძანება საჭირო არც იყო, რადგან სულ რაღაც 15 წუთში ციხესიმარგვის ირგვლივ იმდენი დიდი თუ პატარა ხედაეკალბარდი ამოიზარდა ერთმანეთში, ისე გადაიხლართა, რომ ვერც ადამიანი და ვერც ცხოველი იქ არ შეაღწევდა. მხოლოდ ციხესიმარგვის წვეროს თუ დაინახავდით შორიდან, ისიც იმ შემთხვევაში, თუ მთის თავზე მოექცეოდით. ეს ყველაფერი ფერიამ იმისთვის გააკეთა, რომ ცნობისმოყვარეებს მეფის ასული სიმყოდროვე არ დაერღვიათ. გავიდა 100 წელიწადი. ამასობაში მრავალი მეფე დედოფალი გამოიცვალა და აი ერთ მშვენიერ დღეს იმ ქვეყნის უფლისწული სანადიროდ წავიდა. შორს უღრანი ტყის გადაღმა მან რომელიღაც ციხესიმაგრის წვერს მოკრა თვალი. ვისია ეს ციხესიმაგრე? იკითხა მან. ვინ ცხოვრობს აქ? ყველა სხვადასხვა შეუბნებოდა. ერთნი ამბობდნენ, რომ ეს ძველი ნანგრევებია, სადაც მოჩვენებები ბუდობენ. სხვები ამტკიცებდნენ, რომ მიგდებულ ციხესიმაგრეში მთელი იმ ხარის ჯადოქრები იკრებებიანო. მაგრამ უმეტესობა ირწმუნებოდა, ციხესიმაგრე კაციჭამი ესე კუთვნის, რომელიც ზაბნეულ ბავშვებს იტაცებს და თავისთან მიყავსო. კაციჭამიას კლას ვერავინ აკნებს, რადგან მოჩადოებულ ტყეში გზა მხოლოდ მან იცისო. უფლისწულმა აღარ იცოდა, ვისთვის დაეჯერებინა. სწორედ ამ დროს მასთან მოხუცი გლეხკაცი მივიდა, თავი მდაბლა დაუკრა და მოახსენა. კეთილო უფლისწულო, ნახევარი საუკუნის წინ, როცა თქვენსავით ჯეილი ვიყავი, მამაჩემისგან მესმა, რომ იმ ციხესიმაგრეში ღრმა ძილით ძინავს მზე თუ ნახავ მეფის ასულს და კიდევ ნახევარი საუკუნე იძინებს, სანამ მისი საქმრო ვიღაც უფლისწული არ მივა და არ გააღვიძებსო. წარმოიდგინეთ, რა დაემართებოდა უფლისწულს ეს სიტყვები რომ მოისმინა. გული აუცგერდა. საუკუნო ძილის გამზე თუ ნახავის გამოგვიძება ჩემი ბედი ხომ არ არისო? უფლისწულს ბევრი არ უფიქრია. ცხენი მაშინვე ძველი ციხესიმაგრისკენ გააჭენა, საიდანაც სიყვარული იზიდავდა. და აი მის წინ მოჯადოებული ტყე აღიმართა. უფლისწული ცხენიდან ჩამოხტა, მოულოდნელად მაღალმა ხემმა და ეკალბარდებმა გაიც გამოიწეს და უფლისწულს გზა მისცეს. ასე მიდიოდა უფლისწული გრძელ ხეივანში სრულიად მარტო, რადგან მის უკან ხები და ეკალბარდები ისევ ერთმანეთში გადაიხლართნენ და უფლისწულის მხლებლებს გზა ჩაუკეტეს. ასეთი რამ ნებისმიერ შეაშინებდა, მაგრამ უფლისწული ახალგაზრდა იყო, თანაც შეყვარებული, ეს კი საკმარისია შიშის დასაცლევად.
კიდევ ასინაბიჯი და უფლისწული ციხესიმაგრის ეზოში აღმოჩნდა. იქაურობას თვალი მიმოავლო და ძარღვებში სისხლი გაეყინა. მის ირგვლივ ირწვნენ, ისხდნენ, იდგნენ კედელს მიყრდნობოდნენ ძველებურ სამოში გამოწყობილი უცნობი ადამიანები. ყველანი მიცვალებულებივით გაქვავებული იყვნენ. მაგრამ როცა კარისკაცების ვარდისფერ სახეებს დააცქერდა, მიხვდა, რომ მკვდრები არ იყვნენ, მხოლოდ ეძინათ. უფლისწულმა დიდი მარმარილოს ფილებით მოკერწყლული ეზო გაიარა. კიბეზე ავიდა და სასახლის სადარაჯოში შევიდა. ჯარისკაცები რიგზე ჩამწკრივებული იყვნენ. ზურგზე თოფები მოეგდოთ და ხვრინავდნენ. უფლისწულმა უამრავ ლამაზად ჩაცმულ დახურულ ქალბატონსა და მოხდენილ კავალერს ჩაუარა. ვის დამდგარს ჩასინებოდა, ვის დამჯდარს. ბოლოს ერთ დარბაზში შევიდა. დარბაზის ჭერი და კედლები ოქროთი მოევარაყებინათ. შევიდა და გაშეშდა. საწოლზე იძვა ზეთუნახავი მეფის ასული. 15-16 წლის. ზეთუნახავი ისე თვალის მომჭრელად ლამაზი იყო, რომ მასთან შედარებით ოქროც კი მრუმე და უფერული ჩანდა. ახტაცებული უფლისწული მეფის ასულს მიუახლოვდა და მის წინ მუხლებზე დაეშვა. სწორედ იმ დროს ამოიწურა ფერისაგან განსაზღვრული 100 წელიწადი. მეფის ასულმა გამოიღვიძა, თვალები გაახილა და უფლისწულს მიაცქერდა. აჰ, ეს თქვენ ხართ უფლისწულო? როგორც იქნა მოხვედით, დიდხანს კი მალოდინეთ, თქვა მეფის ასულმა. სიტყვის დამთავრება ვერ მოასწრო, რომ ირგვლივ ყველაფერი გამოცოცხლდა. უფლისწულმა საცოლეს ხელი გაუწოდა და სასადილო დარბაზისკენ წაუძღვა. მეფის ასულს საუცხოოდ ეცვა და კმაყოფილი შესცქეროდა საკუთარ თავს სარკეებში. სიძე დედოფალი მაგიდას მიუსხდა. ცნობილი კავალერები ძველებური სუფრის ნაირ-ნაირ კერძებს თავაზობდნენ. ვიოლინოები კი მათთვის გასული საუკუნის ლამას მივიწყებულ მელოდიებს უკრავდნენ. კარის პოეტმა იქვე ახალი, თუმცა ცოტათი ძველმოდური სიმღერა შეთხსა ზეთუნახავ მეფის ასულზე. სიმღერა ყველას ძალიან მოეწონა და მას შემდეგ დიდი თუ პატარა მეფე თუ გლეხი კაცი მღეროდა მას. ის კი, ვისაც სიმღერა არ შეეძლო, ზეთუნახავის ამბავს ზღაპრად ყვებოდა. ერთი მეორეს უამბობდა, მეორე მესამეს და ასე მოვიდა ბოლოს ჩვენამდეც. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა.